მოგესალმებით. Ძალიან რთულ ვითარებაში გვიწევს ჩვენს ხტომას მიმდინარეობა, ერთის მხრივ ხედავთ ძალადობას, აგრესიულ რიტორიკას, მაშინ, როდესაც საქართველოს პარლამენტში განიხილება რუსული კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება ჩვენს ევროპელ მომავალს, კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობას ართმევს საქართველოს და იმავდროულად უპირისპირდება ჩვენ გაცხადებულ ტერიტორიულ მთლიანობის და დეოკუპაციის ინტერესს. მშვიდობიანად კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Აქ ბატონი მამუკა მდინარაძე საუბრობდა ქალების პროვოკაციაზე და დიახ, მე მოვაწყე პროვოკაცია, შემოვედი მაისურით, თუ ამის გეშინიათ, სადაც წერია, რომ არა რუსულ კანონს. Და არა რუსულ კანონს, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი კოპირება იმ მეთოდის, რომელიც რუსეთმა დაიწყო 2012-ში. მე შეგახსენებთ, მოქალაქეებს ვეტყვი, იმიტომ რომ აზრი არა აქვს ქართული ოსტნებისთვის რამის თქმას. Სწორედ 2011 წლის საპროტესტო გამოსვლების შემდგომ პუტინმა გადაწყვიტა მიიღო კანონი, რომელიც ჩააჩუმებდა კრიტიკულ აზრს, კრიტიკულ ხმას და მან საბოლოო ჯამში მიაღწია და უზრუნველყო ის, რომ თავისი ავტორიტარული რეჟიმი არამხოლოდ განემტკიცა, არამედ ხოცავს ქალებს, ბავშვებს და იწყებს ომებს. ჩვენ საქართველომ გადავიტანეთ არაერთი აგრესია რუსეთის მხრიდან და ეს აგრესია დღესაც გრძელდება მცოცავი ოკუპაციით, ანექსიის პროცესით, ადამიანების გატაცებით და მკვლელობით. მაშინ, როდესაც გურა მაჭარაშვილი ჩვენ გველაპარაკება სუვერენიტეტზე და სუვერენულ დემოკრატიაზე, რომელიც სხვა არაფერი არაა, თუ არა სურკოვისეული აღქმა დემოკრატიის, კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ ეს არის რუსული კანონი. საქართველოს სუვერენიტეტი აქ მორღვეული რუსეთის მხრიდან და საქართველოს დატოვება იზოლაციაში დასავლეთისგან ნიშნავს რუსეთის ინტერესების გატარებას. სწორედ ამიტომ არის ეს კანონი რუსეთი, რომ რუსეთი ახორციელებს ქართული ოცნების ხელით რუსული კანონმდებლობის შემოტანას პარლამენტში, რომლის განხილვა კიდევ უფრო ყობს ჩვენ საზოგადოებას, კიდევ უფრო ახერხებს დაპირისპირების გამძაფრებას და დაპირისპირება გაყოფა საზოგადოებაში მხოლოდ ოკუპანტ ძალას, რუსეთს აძლევს ხელს და თქვენ ამ ინტერესს ემსახურებით ამ პარლამენტში სხვა არაფერს. თუ თქვენ გნებავდათ გამჭირვალობა, ყალბი გამჭირვალობა, რომელიც თქვენ ვერც კი გაბედეთ, რომ გეთქვათ, რომ ეს არის რეჟიმის უსაფრთხოებისთვის შემოტანილი კანონი, ქართული ოცნების უსაფრთხოებისთვის და ვადის გაგრძელებისთვის, მაშინ თქვენ შეგეძლოთ ძალიან მარტივად საგადასახადო კოდექსის ცვლილებებით დაგევალებინათ საგადასახადო სამსახურისთვის, რომ იქვე შეექმნა რეესტრი, იმიტომ რომ ყველა ინფორმაცია მიდის არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების სწორედ ამ სამსახურში და თქვენ წახვედით იმ გზით, როდესაც თქვენ უნდა გამოაცხადოთ დასავლეთი მტრად და აგენტებად ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც საკუთარი სამშობლოს ინტერესებით ძალიან ხშირად უანგაროდ საკმაოდ რთულ მდგომარეობაში იცავს საქართველოს ინტერესებს და მოაქვს ხმა, გაჭირვებული მოსახლეობის ხმა, რომელსაც თქვენ არ ეხმარებით იმისთვის, რომ მათი მდგომარეობა ოდნავ მაინც გაუნჯობესდეს. რატომ არის ეს კანონი რუსული? იმიტომ რომ რუსეთმა მოახერხა და შეზღუდა ადამიანის უფლებები, შეზღუდა კრიტიკული მედია, გააუქმა არასამთავრობო ორგანიზაციების ძალიან დიდი რაოდენობა და ტყუილია, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ეს არ ნიშნავს ამგრძალავ ნორმებს. ეს ნიშნავს ამგრძალავ ნორმებს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ თქვენ იარილიყებს ანიჭებთ არასამთავრობო ორგანიზაციას და კრიტიკულ მედიას, ჯარიმებით თქვენ მოახდენთ მათი საქმიანობის შეწყვეტას, ფუნქციონირების შეწყვეტას და თქვენ გეკითხებით თის ამბები, სადაც მარტოხელა მთაში დარჩენილი მარტოხელა კაცის ხმა მოდის და თქვენამდე, როდესაც თქვენ არც გზას უკეთებთ, რომელიც დაწყებული ქონდა და ფული იყო შეჭმული და არც ეხმარებით თითო ადამიანს მთაში, რომლებიც დღეს არიან ნამდვილი გუშაგები საქართველოს და იცავენ ჩვენ საზღვარს რუსეთთან, თქვენ ამბობთ, რომ გელა მთივლიშვილი მთის ამბები არის დასავლეთის უცხო ქვეყნის გავლენის აგენტი. როგორ შეიძლება ენდოს საზოგადოება ისეთ ორგანიზაციებს, რომელსაც ასეთი იარლიყი ექნებათ მიკრული? ან რატომ გონიათ, რომ რომელიმე ორგანიზაცია თავისი ნებით გააკეთებს ამას? რა თქმა უნდა, თქვენ შემდგომ შემოიღებთ სადამსჯელო მექანიზმს და მოახდეთ შემდგომ ასეთი ორგანიზაციების საქმიანობის შეჩერებას. შესაბამისად, ეს ყველაფერი არის ხმის ჩაჩუბების ცელობა იმისთვის, რომ თქვენ გააგრძელოთ ხელისუფლებაში ყოფნა, მიუხედავად იმისა, რომ ამით ართმევთ ქვეყანას ევროპული მომავლის შესაძლებლობას, ევროატლანტიკური მომავლის შესაძლებლობას და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის შესაძლებლობას. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, აიღეთ პასუხისგებლობა და ღია თქვით, რისთვის აკეთებთ, რამდენს გიხდიან ამ ყველაფერში და რად გიღირთ ესეთი ან ძალაუფლება, ან კეთილდღეობა, ან რა თვალებით უნდა ჩახედოთ საკუთარ შვილებს და რას
se ubunebit ჩვენს მომავალ თაობას, რომ თქვენ ამ პარლამენტში, რომელიც თითქოს არის დამოუკიდებელი რუსული გავლენებისგან, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში აკეთებთ რუსეთის სასარგებლო საქმეს და შემდგომ გეუხერხულებათ, როდესაც ხალხი თქვენ გეტყვით მოღალატეს. Მაშინ რატომ აკეთებთ ამას? გაიწვიეთ ეს კანონი დღესვე, გადაუგზავნეთ ვენეციის კომისიას პენჯის ყრამდე და დაელოდეთ ამ პასუხს და შექმნით თუ გამჭირვებლობა გნებავთ, მაშინ საგადასახადო სამსახურის რეესტრი და თქვენი ამ შემთხვევაში ინტერესი და არა ხალხის, იმიტომ რომ ხალხს ბიუჯეტის გამჭირვებლობა აინტერესებს, ხალხს მათთვის გამოყოფილი ფულის სწორად ხარჯვა აინტერესებს და არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსება. გააკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ თქვენ ეს ყველაფერი უკან არ შემოგიბრუნდეთ. და ბოლოს მე მინდა მადლობა გადაუხადო გურამ მაჭარაშვილს, რომელიც არის ქართული ოცნების ტროას ხენი და ამით დაიწყება ქართული ოცნების დამარცხება. მე თქვენ ამის გარანტიას გაძლევთ, რომ სწორედ ეს იქნება მთავარი პროცესი, რის გამოც ქართული ოცნება ვეღარ გააგრძელებს ძალაუფლების შენარჩუნებას და ამისთვის თქვენ ძალიან ბევრი ადამიანი მადლობას გადაგიხდით. ამიტომ დიახ, მადლობა საბოლოო ილუსტრაციისთვის, იმისთვის, რომ გამოვავლინეთ საბოლოო ჯამში, რად გიღირთ ძალაუფლება და ეს საფასური არის სწორედ ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ სვლა. გინდათ ღალატი დაუძახეთ ამას? გინდათ? სხვა რამ, ეს სხვა არაფერი არ არის, თუ არა ქვეყნის დეკლარირებული ინტერესების წინააღმდეგ სვლა. მე შეგახსენებ, თუ რამდენი ადამიანი შეეწირა ამ ქვეყნის სუვერენიტეტს, თავისუფლებას და იმ არჩევანს, რასაც მოსახლეობა აკეთებს და არა ქართული ოცნება. მე გეტყვით, რომ თქვენ ყველა დაღუპული ადამიანი სწორედ გადაუარეთ ამ კანონის პარლამენტში გამოტანით და მე გეტყვით, რომ თქვენ მიდიხართ ყველაფერი იმის წინააღმდეგ, თუ რამე იყო აქამდე საქართველოსთვის ძვირფასი. ცივილიზაციური არჩევანია ევროპა, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ამბობთ, რომ ესეთი ევროპა არ გინდათ, ქართველ ხალხს უნდა ევროპა და თქვენ ქართველი ხალხი აუცილებლად გაჩვენებთ, თუ სადგას ხალხის ინტერესები და სად გეხართ თქვენ. დიდი მადლობა და მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ აიღოთ პასუხისგებლობა იმ კანონის ხმის მიცემისთვის, რომელსაც თითოეული დეპუტატია გაიზიარებთ და ხელი არ შეახოცოთ არც ხალხის ძალას და არც ბიზინა ივანიშვილს.